რამოდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი, რასაც გვინდა ხაზი გაუსვათ. პირველი, რომ ცალსახაა, რომ დღევანდელ არჩევნებზე არის აქტიობა დაბალი. მეორე, რომ სამწუხაროდ მიუხედავად ამისა, დღევანდელ არჩევნებზე განსხვავებით გასულ წლის არჩევნებთან მიმართებაში გაცილებით მეტი დარღვევაა დაფიქსირებული, ანუ გაცილებით მეტი საჩივარია და გაცილებით მეტი დარღვევაა საქართველოს მასშტაბით, ვიდრე გასულ წელს 1 ოქტომბრის არჩევნებზე დაფიქსირებული და ეს არის ყველა აბსოლუტურად ავტორიტეტული სადამკვირვებლო ორგანიზაციის მაჩვენებელი. თუმცა აქვე მინდა კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა, მიუხედავად ამისა, ჩვენ ნაციონალური მოძრაობა მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ არა სკანდალი მოვაწყოთ კონკრეტული ფაქტებისგან, არა დავამძიმოთ და გავამძაფროთ სიტუაცია, არამედ პირიქით ნორმალურ ჩარჩოში ჩაიაროს არჩევნებმა და ჰქონდეს საარჩევნო ადმინისტრაციას ნორმალური სამუშაო გარემო. მაგრამ მოდით ეხლა ხაზი გაუსვათ, რა ტიპის დარღვევებმა იჩინა თავი უკვე დღის ბოლოსკენ. Სწორედ იმიტომ, რომ აქტიობა არის დაბალი, ქართული ოცნების შტაბების მხრიდან უკვე დაიწყო ორგანიზება კარუსელის. ჩვენ გვაქვს არაერთი ფაქტი ასეთი. ეს არის ვაკის რაიონში, მაგალითად 21-16 უბანზე, წანისში, ასევე გლდანში, ქუთაისში მასობრივად დაიწყო კარუსელის ორგანიზება და 9 უბანზე დაწერილია უკვე 17 საჩივარი, როცა ადამიანები მიდიან უკვე მარკირებით და ცდილობენ, რომ მისცენ ხმა და მიიღონ არჩევნებში ისევ მონაწილეობა. და ასევე საგანგაშოარი სიტუაცია იმ უბნებთან დაკავშირებით, სადაც სავარაუდოდ ჩვენ ვიგებთ არჩევნებს. ასეთია მაგალითად ზესტაფონში უბანი, სადაც შევარდა კონკრეტული ადამიანი და დაამტრია მეცხრე უბანზე ზესტაფონში დაამტრია ხმისმიცემის 5 და ასევე შეინიშნება სხვადასხვა ჯგუფების მობილიზება კიდევ ერთხელ ხას უსვამ ისეთ უბნებთან, სადაც სავარაუდოდ ნაციონალურ მოძრაობას აქვს უპირატესობა ქართული ოცნების კანდიდატთა მიმართებაში. ამიტომ მე მინდა ვთხოვო ყველა არასამთავრობო ორგანიზაციას, მინდა ვთხოვო აბსოლუტურად ყველა საერთაშორისო ორგანიზაციას, რომ ყურადღებით გაამახვილონ ყურადღება, ყველაზე მნიშვნელოვანი პროცესი იწყება სწორედ ეხლა, რომ ის ნორმალური ვითარება, რაც შევძელით, რომ შეგვექმნა ამარჩევნების დღის მანძილზე, ბოლომდე მივიყვანოთ. არ მივცეთ საშუალება არავის კარუსელის გაკეთების, არავის არ მივცეთ საშუალება უბნების ჩაშლის და რაც ყველაზე მთავარია, ნორმალურად შეჯამდეს არჩევნები თითოეულ საარჩევნო უბანზე. კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, რომ სამწუხაროდ ესეთი კარუსელის ფაქტები ძალიან მრავალია და ჩვენ დეტალურად მოგაცვლით თითოეულ უბანთან დაკავშირებით ინფორმაციას, საჩივრები იწერება ამასთან დაკავშირებით აბსოლუტურად ყველა უბანზე და პლუს ამას უკვე გვაქვს უბნის ჩაშლის ფაქტები და მე მოუწოდებ ქართული ოცნების მხარეს, რომ მათ თავისი აქტივისტები მაქსიმალურად გააფრთხილონ, რომ ნუ ჩაიდენენ უკანონობას და ნუ შეეცდებიან უბნების ჩაშლას და უბნებზე პრობლემების შექმნას.